Ramotsebis eronuli tsentris qopili tanamshomlobi zalovani uqebebis mkhridan zetsolisa da dashinebis partebze saobroben mati mtritsebit utsnobi pirebi matran samsakhurshi dabrunebas kategoriuli tonit itkhoven. Tsinaagdor shemtkhovashi ojekhis tserobis daqavobit da sva sakhis problemebit emukhrebien. Maya Miminashulis tanamoazrebis mer dges dartsalebul gantskhadebashi ganatlebis ministrsa da Ramotsebis eronuli tsentris qopul direktor shoris arsebuli utankhobis kidev erti mizezits aris saubari. Detalebs Malkha Shkladua arqos Malkhas davarcheba. გამარჯობა, სოფო გამოსტების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომლები ამბობენ, რომ მათ პერიოდულად ურეკავენ უცნობი პირები და კატეგორიულად თხოვენ დაბრუნდნენ თავიანთ სამუშაო ადგილებს. ისინი ამბობენ, რომ პირები არ აკონკრეტებენ თავიანთ ვინაობას, თუმცა მათ ეჭვიათ, რომ ისინი ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები არიან. ამ განცხადებას იზიარებენ საქართველოს ახალგაზრდა ასოციაციაშიც. ისინი ამბობენ, რომ ისინი მიმართავენ პროკურატურას, რათა პროკურატურა დაინტერესდეს ამზარებით. რაც შეეხება კონკრეტულ ფაქტებს, გამოსტების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომლები არ აკონკრეტებენ, თუ ვის უროკავენ კერძო და ვის ემუქრებიან. ისინი ამბობენ, რომ ამას უსაფრთხოების მიზნით უსაფრთხოებიდან გამომდინარე ამბობენ. კონკრეტული არის კონკრეტული ფაქტების ზეწოლისა. რამდენიმე ტიპისა არის ცნობილი, მაგალითად პოლიციელების სახლში მისვლა, გამოკითხვა, დაშინება, ტელეფონით დარეკვა. ამგვარი ფორმით, რომ იცი რა, შენ ბიჭები ყავს და მიხედე მათ, ოღონდ სამწუხაროდ, თუ საბედნიეროდ არ სამწუხაროდ ჩვენი დღევანდელი ვითარებისათვის, ნუ ცხადია ამ კონკრეტული ფაქტების შესახებ უფრო დეტალურად ვერ ვისაუბრებ, გასაგები მიზეზების გამო იმ ადამიანების უსაფრთხოების გათვალისწინებით. გამოსტების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომლების განცხადების წაკითხვას ესწრებოდა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ორი წარმომადგენლები. მათ გუშინვე გაავრცელეს განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ადამიანებს ემუქრებიან და აიძულებენ ძალის გამოყენებით დაუბრუნდნენ საკუთარ სამუშაო ადგილებს. ისინი ამბობენ, რომ მსგავსი ფაქტები შეიცავს სიცხლის სამართლის დანაშაულს და შესაბამისად მიმართავენ პროკურატურას. აქ ერთი საინტერესო დეტალი, როგორც ჩვენთან საუბარში საიას აღმასრულებელმა დირექტორმა ეკა ფოფხაძემ განაცხადა, ის გუშინ წინ იმყოფებოდა მაია მიმინოშვილთან ერთად გამოსტების ეროვნული ცენტრის ოფისში, სადაც მაია მიმინოშვილს ხატია დეკანოიძისთვის უნდა გადაებარებინა დოკუმენტაცია. ის ამ დროს იხსენებს, რომ ამ დროს შენობაში იყვნენ ძალოვანი უწყებების წარმომადგენლები, თუმცა გაურკვეველია, თუ რა მიზნით. შესაძლებელია შეიცავდეს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ დანაშაულის ნიშნებს, იმიტომ რომ ზეწოლა მუქარ ადამიანის ნების თავისუფალ გამოვლინებაზე დაუშვებელია. ეს არის ადამიანის გადაწყვეტილება, მას უნდა იმ სამსახურში მუშაობა თუ არ უნდა. ვერავინ, ვერავის, ვერ აიძულებს კანონის თანახმად, რომ იმუშაოს მაინც და მაინც რომელიმე სამსახურში. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობა სავსე იყო სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების, იყო კონსტიტუციური საფრთხეობა, იყო უშიშროება, თუ რომელი სამსახური, არ ვიცით, მაგრამ ფაქტია, რომ იყვნენ და თავისუფალ დადიოდნენ. მაშინ როცა გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ თანამშრომლებსაც თუნდაც იურისტებს ეზღუდებოდათ შენობაში სიარული, ისინი რა სტატუსით იმყოფებოდნენ და რატო დადიოდნენ, ესე თავისუფლად არის სრულიად გაუგებარი. რაც შეეხება მიმინოშვილისა და დიმიტრი შაშკინის დაპირისპირების კიდევ ერთ დეტალს, როგორც დღეს ჩვენთვის გახდა ცნობილი, ეს განცხადებაში წერია, რომ დიმიტრი შაშკინის ინიციატივით იმ კომისიაში, რომელიც განიხილავს სააპელაციო საჩივრებს გამოცდების შედეგებთან დაკავშირებით, დიმიტრი შაშკინის ინიციატივით ამ განცხადებების და საჩივრების განხილვა შეიძლებოდა უკვე ღია მითითებით აბიტურიენტის სახელისა და გვარისა, რაც გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომელთა თქმით გახდა მათი დაპირისპირების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რასაც საბოლოოდ მოყვა მაია მიმინოშვილის გათავისუფლება დაკავებული თანამდებობიდან. ხელების პროექტი დებულებაში, რომელიც გულისხმობდა სააპელაციო კომისიის დასკვნის, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ გადახედვას და ეს გადახედვა უნდა მომხდარიყო არა ანონიმურობის პრინციპის დაცვით, არა დაშიფრულად, ასე ვთქვათ, არა შტრიხკოდების სისტემით, არამედ სახელებითა და გვარებით. რას გააკეთებენ გამოცდების ეროვნული ცენტრის უკვე ყოფილი თანამშრომლები? ისინი არ გამორიცხავენ, რომ ყველა ერთად გაერთიანდეს ზოგადად განათლების საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციაში. მათი თქმით, სასურველი იქნება, თუ ამ ინიციატივას თავად მაია მიმინოშვილი გამოიჩენს. ისინი ამ შემთხვევაში სიამოვნებით დათანხმდებიან მსგავს ორგანიზაციაში მუშაობაზე, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრი იყო პრაქტიკულად ერთადერთი დაწესებულება მთელს ქვეყანაში, რომელიც საგანმანათლებლო კვლევებზე მუშაობდა. ექსპერტები ვართ პრინციპში განათლების საკითხებში. ამიტომ ბევრი ადამიანი ჩვენგან მოისურვებს, ხადია, ორგანიზაციის შექმნას, არასამთავრობო ორგანიზაციის შექმნას, რომელიც დაკავდება
განათლების საკითხებით, კონკრეტული საკითხებით, იგივე საგანმანათლებლო კვლევებით. Ჩვენ შევეცადეთ მიგვეღო პასუხი, ნამდვილად ხორციელდება თუ არა ძალოვანი სტრუქტურების მხრიდან ზეწოლა და მუქარი ზარები განათლების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომლების მიმართ, თუმცა შინაგან საქმე და სამინისტროს პრესასთან ურთიერთობის სამსახურში ჩვენს კითხვაზე პასუხის გაცემისგან უარი თქვეს. დიდი მადლობა, ეს იყო მალხაშ კადუა.